გრიგოლ გეგელია ჩვენთან სტუდიაში. ცხადია, ვიწყებთ არბიტრაჟის გადაწყვეტილებით. მოგესალმებით ბატონ გრიგოლ, დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი. რადგან ეს გადაწყვეტილება არის კონფიდენციალური, მის დეტალები ეს ერთის მხრივ არის ნუყერინია და მანიპულაციისთვისაც, ამიტომ მოდით აგვიხსენით. რა არის სიმართლე, რა არის მანიპულაცია? მთავრობა დღეს ამბობს რომ ხაზარაძეს, რომელიც ჩიოდა აქეთ დააკისრეს, თანხის გადახდა. მოგესალმებით, მოგესალმებით მაყურებელს. დავიწყებ ძალიან მარტივი კითხვით. ვინ იზარალა ამ ყველაფრის შედეგად? პასუხია საქართველოს ხალხმა, საქართველოს სახელმწიფომ. 12 წლის თავზე ქართული ოცების მართლობისა 10-ობით 1000 სამუშაო ადგილი არ არის შექმნილი. ანაკლიაში არაფერი არ ხდება. საქართველოს ეკონომიკური და სამხედრო პოტენციალი არ წასულა წინ. და წარმოიდგინეთ, აი ხო ბოლო დღეებში შემოვიარე სამეგრელო, ისე როგორც იქამდე ორი კვირით ადრე და კიდევ ბევრჯერ ვაპირებ. წარმოიდგინეთ, აი სულ ამაზე ფიქრობდი, რომ აქ რომ უკვე ყოფილიყო შექმნილი 20000 სამუშაო ადგილი. რამდენად სხვანაირ რეგიონს მივიღებდით სამეგრელოს სახით? რამხელა მნიშვნელობა ექნებოდა ამას სრულიად დასავლეთ საქართველოსთვის და ბუნებრივია მთელი საქართველოსთვის, მაგრამ ფაქტი რჩება ფაქტად, 10-ობით 1000 სამუშაო ადგილი არ არის შექმნილი და ჩვენთვის უმთავრესი მიზანი არის სწორედ სამუშაო ადგილების შექმნა. 200000 სამუშაო ადგილის შექმნა, რომლის ერთ-ერთი ქვენაწილი არის ანაკლიის ღრმაწვანი პროექტის. რა არის კონკრეტულად ამ გადაწყვეტილებაში, რა ნაწილში არ გაიზიარა მოსარჩელი არბიტრაჟმა, რატომ დადგა ეს შედეგი, რომელიც დადგა? ხო, დავიწყოთ, ეს კარგი კითხვაა, დავიწყოთ საზოგადოებას განმომარტოთ ერთი რამ, რა თქმა უნდა, ეს თვითონ საქმე და შედეგიც არის, თქვენ როგორც აღნიშნეთ, კონფიდენციალური. შესაძლოა მეც არ გავცნობი ვარ მას, ბუნებრივია, ეს არის კონფიდენციალური დოკუმენტი, რომელსაც მხარეები ეცნობიან. ეს არის ანაკლიის ღრმაწვანი კონსორციუმი, ანაკლიის გამეთების კონსორციუმი, ერთ მხარეს და მეორე მხარეს, რა თქმა უნდა, სახელმწიფო, მაგრამ ნახეთ, ძალიან მთავარი რა არის, ხო, საზოგადოებას რა უნდა ესმოდეს, ხო, ამ ამბავზე. ეს არბიტრაჟი განიხილავდა, იყო თუ არა სახელმწიფო უფლებამოსილი შეეწყვიტა საინვესტიციო ხელშეკრულება. აი ეს იყო კითხვა, რომელსაც პასუხობდა არბიტრაჟი. კითხვა არ ყოფილა და ეჭქვეშ არ დამდგარა ის პოლიტიკური პროცესი, რომელიც აწარმოა ქართულმა ოსებამ და რამაც თავის მხრივ შექმნა ის არასასიამოვნო ანტი პოლიტიკური მდგენელი, რომელმაც თავის მხრივ შეძირა ხელშეკრულება, როცა გაწყვიტეს ამ ნაწილში სახელმწიფო იყო მართალი, ეს რომ გავამარტივოთ. ნახეთ, არბიტრაჟი კითხულობდა სახელმწიფო რამდენად იყო უფლებამოსილი, რომ ეს ხელშეკრულება, ეს ხელშეკრულება რეალურად გაეჩერებინა, მაგრამ პოლიტიკურ კონტექსტზე რეალურად მან არ იმსჯელა ადეკვატურად, თუმცა ეგ არის ძალიან კრიტიკული ჩანაწერები, ხო, რომელიც პირდაპირ ამბობს, რომ ხელის შეშლა მიმდინარეობდა, მაგრამ ნახეთ, პოლიტიკური მდგენელი დაჯავნა პოლიტიკური, მე ვიცნობ ასპექტებს ამ დასკვნისა, მე ვიცნობ ასპექტებს, გარკვეულ ასპექტებს ამ დასკვნის, შემიძლია გითხრათ, რომ იქ არის ძალიან კაფიო პოლიტიკური კომენტარი პოლიტიკურ მდგენელზე, მაგრამ პოლიტიკური მდგენელი ამ შემთხვევაში დაჯაბნა სამართლებრივმა მდგენელმა და მისმა გააზრებამ, ასე თუ ვიტყვით. და ნახეთ, ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რამ, აი ხო ცოტა უსმენდი სინქრონებს, აი ხო ვფიქრობდი, ხო? აი ცნობილი ფრაზა, რომელიც ჩვენ ყველამ ვიცით, რა უნდა ამერიკაში, რა უნდა შავ ზღვაში ამერიკას, ხო? ეს ძალიან ცნობილი ფრაზა. ეს ხომ სხვა რაღაცებში დადასტურდა. აი ყველამ წაბი დავსვათ კითხვა, გადავდოთ გვერდით არბიტრაჟი. გადავდოთ გვერდით ამბავი. ეს ფრაზა არ ფიქრობ, რომ ეს გასაჯაროვდეს პოლიტიკურ მანიპულაციას, ნაკლებ საბაბს მისცემს? ამის გასაჯარობა არ არის დებადართული. უფლებამოსილება არ აქვს. ამ დოკუმენტის გასაჯარობა არ შეიძლება. არც ერთ ხალხს არ შეუძლია რომ გაასაჯაროს დოკუმენტი. იმიტომ ის არის კომპეტენციალური. რომ აი ამ ჩანაწერს ნახავდით ეხლა, რაზეც საუბრობთ, მართლა არის თუ არა ეს პოლიტიკურ მდგენელზე ჩანაწერი? ამის დასტური გვექნებოდა. ეს არის კომპეტენციალური სამწუხაროდ, ამის გასაჯარობის უფლება არც ერთ ხალხს არ გააჩნია. მაგრამ წამით მინდა თქვენი ყურადღება და მსმენელის ყურადღება მივაპყრო კიდევ ერთხელ ამას. რომ არა ეს ამბავი, რომელიც საქართველოს და ქართულ ხალხს 10-ობით 1000 სამუშაო ადგილად დაუჭრა. მაგრამ ჩვენ დავაბრუნებთ ამ 10-ობით 1000 სამუშაო ადგილს და დავაბრუნებთ 200000 სამუშაო ადგილს, რომელიც დეფიციტიც გვაქვს. ანუ რომელიც უკვე უნდა ყოფილიყო შექმნილი, რო არა რუსების მამნებელი ხელისუფლება. მაგრამ ესეც რომ არა და ეს ამბავიც რომ არა. ყველაფერი სხვა ხომ მიგვითითებს სწორედ იმაზე, რასაც ივანიშვილის ეს ფრაზა რა უნდა შავ ზღვაში ამერიკელებს განასახიერებს. კი, ყველაფერი სხვა. აი ყველა დაფიქრდეს თავისით, ყველაფერი სხვა, რაც ამის მერე მოხდა. იქნება ეს 20 ივნისი, იქნება ეს კომუნისტის ჩასმა საქართველოს სპიკერის სავარძელში, იქნება ეს რუსეთთან ფრენების აღდგენა, რუსეთის მამებლური პოლიტიკური რიტორიკა, უკრაინის მიმართ დაკავებული სამარცხვინო პოლიტიკური რიტორიკა, რუსების შემოსევის ვიზირება და კარების დარიალის კარის ფართოდ
გახსნა, იქნება ეს სხვადასხვა საკითხები, რომელი ერთიც გინდათ, ყველაფერი იმ სურათში ზის, სწორედ. რაც მამუკა ხაზარაძემ წლების წინ უთხრა საზოგადოებას, ივანიშვილის ფრაზა, როდესაც გაგვაცნო რა უნდა შავზღვაში ამერიკას. მართლაც, რა უნდა შავზღვაში ამერიკას ბიზნეს მიხვედი და რა უნდა საქართველოს ნატოში, რა უნდა საქართველოს ევროკავშირში. რა უნდა ისეთ თემა, სადაც მართლა გადაჯაჭული ერთმანეთთან, პოლიტიკაც, გეოპოლიტიკაც, ეკონომიკა, სამართალი, აი ისევ დეტალებს რომ დაუბრუნდეთ, რადგან სიმართლესა და მანიპულაციაზე ვსაუბრობთ, 600.000-ზე მეტი დოლარი, რაც აქეთ დაეკისრა ხაზარაძეს, ეს რა თანხაა? რატი ბრეგაძის განცხადებაში იყო დღეს ამაზე საუბარი? რამდენად ჩემთვის ცნობილია, ეს არის ბოლო მომსახურების თანხა და სხვა არაფერი. ნახეთ, სახელმწიფო, ანუ რასაც მოსარჩელე იხდის, როცა მიაქვს არბიტრაჟში საქმეო. ხო, ეს არის ადმინისტრაციული თანხა, რამდენად ჩემთვის არის ცნობილი. საქმის წარმოებისთვის საჭირო თანხა, ხარჯების ანაზღაურება. ეს არ არის ისაც ხელისუფლებას ზურდა. აქედან დავიწყოთ, ხო? იმიტომ ნახეთ, ძალიან მარტივად, არც ერთი მხარის სარჩელი არ დაკმაყოფილდა. აი, რა იყო ხელისუფლების მხრიდან ამაზე მეტი გითხარით, რა სურდა ხელისუფლების შეფასება ამ სიტუაციის, ხო? არც ერთი მხარის სარჩელი არ იქნა გათვალისწინებული, ხო? არ იქნა დაკმაყოფილებული, ხო? რომელიც სიტყვაც გენებოთ. რა თქმა უნდა, ხა ხელისუფლებას უცხო პარტიო პოლიტიკური პროპაგანდა გაატაროს და ნახეთ, აი კიდევ ერთხელ მინდა ყოველ შემთხვევაში მივაპრო. მათ ამ ბავში პარტიულ პოლიტიკური ჯიბრი და мотиваციები ამოძრავებს და ჩვენ სამუშაო ადგილები ათობით ათასი სამუშაო ადგილი მეც დაიკარგა. ეს ნიშნავს, რომ ჩემი თანამოქალაქეები ვერ დასაქმდნენ იქ. ეს ნიშნავს იმას, რომ სამეგრელო რჩება ღარიბ რეგიონად, როგორ შემოს სამეგრელო იყოს ღარიბი. აი გავერანებული დავაზუსტებ რა თქვენს ნათქვამს, არც ერთის სარჩელი არ დაკმაყოფილდა. რა სითხოვდა სახელმწიფო, რა არ დაუკმაყოფილეს მას, ითხოვდნენ ზიანის ანაზღაურებას. რამდენად ჩემთვის ცნობილია, სახელმწიფო ითხოვდა ზიანის ანაზღაურებას, მაგრამ მე არ შევალ და ვერ შევალ, როგორც ხარით ამ საქმის დეტალებში მე არც იურისტი ვარ და არც კონსორციუმს არ წარმოადგენ ბუნებრივია. მე შემიძლია ვთქვა ის, რომ არც ერთი მხარის სარჩელი დიახ არ დაკმაყოფილდა და შემიძლია ვთქვა ის, რომ ამ ყველაფერში მეგობრებო და კიდევ ერთხელ მინდა ყველას მივმართო და შევახსენო, აი ეხლაც როგორ ნათლად ჩანს ვის რესურს, ხო? წარმოიდგინეთ, გამოდიან და იმას კი არ ამბობენ, რომ ათობით ათასი სამუშაო ადგილი დაიკარგა მათ გამო, იმ პოლიტიკური პროცესის გამო, რომელიც ხაზარაძის წინააღმდეგ გაწარმოეს, იმ სამარცხვინო ეგრეთ წოდებული სასამართლო აქვს გამო, რომელიც დაადგეს აი ფარსის სახით, ხო? რომელშიც წარმოიდგინეთ ხაზარაძემ და ჯაფარიძემ დაწერეთელმა გამოიმარჯვეს ამ სასამართლოს პირობებშიც კი, მურუსიძის სასამართლოს პირობებშიც კი, ჩემმა კოლეგებმა შეძლეს საკუთარი სიმართლის დამტკიცება. და მე ხელისუფლებამ წარმოიდგინეთ კონსტიტუცია დაარღვია, როდესაც სასამართლოს პროკურატურის ფუნქციები მიანიჭა და სულ სხვა მიმართულებით გამოატანინა განაჩენი. იმ მიმართულებით რითაც არც საქმის წარმოება ყოფილა, არც ჩვენი ყოფილა, არც გონივრული პროცესი ყოფილა, წარმოიდგინეთ, არ ნახული რა მოხდა. სასამართლო ბრალი წარუდგინა და თვითონვე იმჟელა. ეს არის გაგიგიათ. ამიტომ ნახეთ, ეს იყო პოლიტიკური პროცესი. სამწუხაროა, რომ არბიტრაჟი ამ შემთხვევაში ეს სამართლებრივი პროცედურული მხარე უფრო გაითვალისწინებს, ვიდრე პოლიტიკური მდგენელი ამ საქმისა, მაგრამ ყველამ ძალიან კარგად იცის ამ ქვეყანაში მის გარეთაც აბსოლუტოდ ყველამ, რომ ეს იყო თავიდან ბოლომდე პოლიტიკური პროცესი და ვიმეორებ, რომ არ ანაკლის კონტექსტი. რომ არ ანაკლის ამბავს ყველაფერი სხვა რაც მოხდა მას შემდეგ ადასტურებს სწორედ ამას, იმიტომ რომ ანაკლია სამა გავაგრძელოთ პოლიტიკური კონტექსტი. აი ამ საქმეს დღეს-დღევანდელი მოცემულობით ერთხელ რაც სამკუთხედია სახელმწიფო კონსორციუმი ამ შემთხვევაში ლელო და გიორგი გახარიას გუნდი. სხვათა შორის მათ განცხადებებში ნიშნის მოგება დღეს ნაკლებად იყო რატი ბრეგაძის ტექსტის განსხვავებით, ისიც დააყოლეს ბოლოს, რომ ლელოს როგორც პოლიტიკურ ძალას წარმოტებას ვუსურებთ, ახსენეს ბოდიშის საჭიროებაც ხაზარაძის მხრიდან. ანაკლის თემა არის 4 კითხვაში, რაც თქვა ხაზარაძემ, რის შემდეგაც მან შესაძლოა დაიწყოს დიალოგი გახარიასთან. არბიტრაჟის გადაწყვეტილებამ ანაკლის თემა დააბათილა ამ სიიდან, ან შეარბილა ეს კითხვა, რა შეცვალა? ნახეთ, კონკრეტულად გახარიას მიმართ. მოგახსენებთ. აი ახლა ის ამბობთ, ხო, პოლიტიკური მდგენელი, რომლის შედეგადაც რეალურად ჩაიძირა ანაკლის გასყონი პორტის პროექტი. ამ პოლიტიკურ მდგენელში ბატონ გახარია მონაწილეობდა, ბუნებრივია, როგორც ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი პირი სახელმწიფო წარმომადგენელი. ამიტომ ჩემთვის პირადად, რა თქმა უნდა, არის ზუსტად იგივე კითხვები პოლიტიკურ ნაწილში, რაც იყო აქამდე. იმიტომ ფაქტი ხო, ფაქტად რჩება, ათობით ათასი სამუშაო ადგილი დავკარგეთ. ჩვენი მოქალაქეები არ არიან დასაქმებული იქ. და სამწუხაროდ არაფერი არ ხდება ანაკლიაში, სადაც ძალიან დიდი ამბები უნდა იყოს უკვე მომხდარი, სადაც ახლა ქალაქი უნდა შენდებოდეს. ხო,
კიდევ ირგვლივ შემოდასრულებული წყობილი ყარო. თუმცა ახლა რომ არ ხდება, ამაზე გახარიას პასუხისგებლობა ვერ იქნება, მის შემდეგ კიდევ ქონდა დრო ოცნებას. მის შემდეგ მათ შორის რა თქმა უნდა, მის შემდეგ ბუნებრივია ქართულოცებას ბევრი პრემიერ-მინისტრი ყავდა და უკვე რამდენი 4 წელი გავიდა, ხო? თუ 5 და არაფერი გაკეთებულა. ფაქტი ფაქტად რჩება. ათობით ათასი სამუშაო ადგილი, რაც ჩვენი მიზანია. არ არის ფიზიკურად, არ არის. ამიტომ პოლიტიკურ ნაწილში და ეკონომიკურ ნაწილში მათ შორის და ადამიანების დასაქმების ნაწილში, რაც არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რამ, მე ვფიქრობ, ყველასათვის, მithodes ისეთ ქვეყანაში, სადაც 200,000 სამუშაო ადგილის დეფიციტი გაქვს, ანუ უნდა ყოფილიყო უკვე ეს სამუშაო ადგილები რო არ ამავნებელი ხელისუფლება. ასეთ პირობებში რა თქმა უნდა, ყველა ის პოლიტიკური კითხვა, რაც არსებობდა, არსებობს ბუნებრივი, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ბიზნესი ხომ რჩება ისევ იმ სიმძაფრით, ისევ იმ ძალით გახარიას მიმართაც. კითხები ყოველთვის არის როგორც კითხები და ნახეთ ძალიან მარტივია ჩვენ ვიცით რომ ივანიშვილმა ანუ რამე შეცვალა თუ არ შეცვალა ამას მარკო ამიტომ რომ ალბათ ეს გახარიას გუნდის არგუმენტი იქნება სწორედ ეს რომ აი არბიტრაჟი და გადაწყვეტილება ეს საჯარო განცხადებაშიც ჩანდა ეს არის ვიმეორებ სამართლებრივ ნაწილზე ყველამიც ისო ეს დავა იყო აი იმ კონკრეტულ სამართლებრივ ნაწილზე იყო თუ არა სახელმწიფო უფლებამოსილი შეეწყვიტა კონტრაქტი აი მხოლოდ ამას განიხილავდა არბიტრაჟი მე როგორც მეთაური სამართლებრივად სახელმწიფოს წარმომადგენელი ვიყავი მართალი ეს იქნება საუბარი შეუძლიათო სამართლებრივ არგუმენტს გავყნენ, კი, მაგრამ პოლიტიკური წავასად მე არ წავარსად, ხო? ისო ივანიშვილი რუსი იყო და არის, და რომ მისი პირადი დავალებით ჩაიძირა პორტი წავასად მე, არა. ისო ყველაფერი სხვა რაც ამ რეჟიმმა გააკეთა, ანაკლის გარეშეც, ანაკლის შემდეგ, ყველაფერი რუსული იყო, წავასად მე, არა. ანუ პოლიტიკური მდგენელი მეორე ისევ ადგილზე რჩება. პოლიტიკური კითხვებიც ადგილზე რჩება და პოლიტიკური პასუხისგებლობაც ქართული ოცების ადმინისტრაციის ზოგადად ისევ ადგილზე რჩება და ათობით ათასი სამუშაო ადგილი რო არ გვაქვს დღეს, რომელსაც ჩვენ აღვადგენთ აუცილებლად და 200,000 სამუშაო ადგილს შევქმნით. ყველაფრის აბსოლუტურად აი რაც არ უნდა დაგვიჟდეს ჩვენ დავუბრუნებთ საქართველოს ხალხს იმ პორცაც ქართველების და დასავლების ინვესტიციით აშენებულს და არა ჩინეთის კომუნისტური პარტიის რაღაცა კორუმპირებული კომპანიის მიერ აშენებულს, რასაც ქართული ოცნება აპირებს, ჩვენ დავუბრუნებთ ამდულად ანაკლიის ღმაწყოლის პორტის პროექტს, დავუბრუნებთ იმ ათობით ათას სამუშაო ადგილს და შევქმნით 200,000 სამუშაო ადგილს. მაგრამ ეს კითხვა რაც არის ნამდვილად არის ბატონ გრიგოლის შესაძლებელი მამ კახაზარაძის მიმართვა სოციალურ ქსელში ამით თარგმნობდა რომ ანაკლი აშენდება და ინვესტორი შეიცვლება, რამდენად არის რეალურად შესაძლებელი, მაშინ როცა ყავს უკვე ინვესტორი, ანუ გადაწყვეტილება უკვე არსებობს. ნუ ოცნებაც რომ შეიცვალოს, ართმევთ ამ ინვესტორს თუ აი როგორ ტექნიკურად პრაქტიკულ პოლიტიკაში როგორ ხდება? დავიწყოთ, რომ ჩვენ სამართლიანი და სამართლებრივი ხალხი ვართ, განსხვავებით ამ რეციდივისტი ბოლშევიკებისგან, რომელიც ახლა ბრძანდებიან კანცელარიაში და პარლამენტში, ჩვენ ექსპროპრიაციას და ინვესტორების გაყრას მათგან განსხვავებით არ ვაპირებთ, ეს ქართული ოცების ხელწერა არის, მაგრამ ეს პორტი უნდა აშენდეს დასავლეთის და ქართველების ჩართულობით. ეს უნდა იყოს ჯანსაღი პროექტი საქართველოს ძლიერი. და როგორ წარმოგიდგენიათ ამას გეკითხები? ხო, ძლიერი საქართველოს ეროვნული საფრთხებისთვის და არა ჩინეთის კომუნისტური პარტიის სახარებლად, ეს ამას ვამბობ ძალიან ღიად პირდაპირ ეთერში, იმიტომ რომ ეს უნდა იყოს ჩვენი საგარეო პოლიტიკის ერთ-ერთი ძირითადი საშინაო პროექტი და პროდუქტი, რომელმაც უნდა თქვას, რომ საქართველო უნდა გახდეს უსაფრთხო ძლიერი კორიდორი ცივილიზაციებს და კონტინენტებს შორის. ამიტომ ჩვენ ავაშენებთ ამ პორტს აუცილებლად. მე ვიზიარებ აბსოლუტურად. როგორ ჯერ მაინც ვერ მოგვლებს თან 51% აქვს სახელმწიფოს, თქვა ჩინეთი რისკები, რაზეც პარტნიორები საუბრობენ, გასაგებია, მაგრამ 51% სახელმწიფოს ეს ცვლის რამეს. თავარი ახლა არის შევცვალოთ ხელისუფლება, რომელმაც რუსეთს, ჩინეთს და მსგავს სახელმწიფოებს გადაულოცა ჩვენი სახელმწიფო. მე პასუხისგებლობით ვამბობ, რომ ეს სახელმწიფო არ ჩაბარდება არც რუსეთს, არც ჩინეთს და არც სხვა ავტოკრატულ სახელმწიფოებს. ეს არის საქართველოს ხალხის სახელმწიფო, აქ უნდა იყოს ძლიერი ქართული სახელმწიფო, რა თქმა უნდა, ღია ინვესტორებისთვის, ღია სხვადასხვა კულტურებისთვის, ღია ტურიზმისთვის, ღია სხვადასხვა ქვეყნიდან ჩამოსული ემიგრანტებისთვის, მინიშება აქ იყვნენ და აქ იმუშაონ, მაგრამ ეს უნდა იყოს ქართული სახელმწიფო საქართველოს მოქალაქეებისთვის, ძლიერი ქართული და არა ჩინური. აი თქვენ დაუბრუნდით ახლა ისევ არჩევნებს, რაც არის რეფერენდუმი, თქვენი შეფასებით ოპოზიციური კლასის შეფასებით, არაერთხელ თქვით ახლა ამ ეთერშიც რომ ივანიშვილი რუსია გამოწვევები არსად წასულა, ეს გამოწვევები რჩება. თუ გამოწვევა და თამას არის ამდენად მაღალი. საჭიროების შემთხვევაში ფიქრობ თუ არა რომ ის კითხები, მათ შორის რაც გახარიასთან მიმართებაში არის, შესაძლოა გადაიდოს გვერდზე თუნდაც დროებით. ნახეთ, ამ თემაზე მაინც თითქოს არ გაიფანტა ბოლომდე ბუნდოვანება.
კითხვები არის ყოველთვის მნიშვნელოვანი, მაგრამ ეს კითხვები არ არის მე თვეების წელს ამას ვამბობდი თქვენთანაც ამ სტუდიაში და ყველგან სხვაგან. კითხვები არ არის პირადი ხასიათის, კითხვები არ არის ანტიპათია სიმპათიით წარმოებული კითხვები, არის სახელმწიფოებრივი ხასიათის. ანუ ისეთ რაღაცებზე, რაც შეეხო და ეხება ჩვენი ქვეყნის და მილიონობით ქართველის ცხოვრებას, პოლიტიკურ და სოციალურ ცხოვრებას. მაშინ ამბობთ, რომ არბიტრაჟის გადაწყვეტილება შეიძლება ქონდეს გავლენაო და სხვა გადაწყვეტილებას ელოდით, თუ რა ტიპის გავლენა შეიძლება. არასდროს არ მეკითხოს არბიტრაჟის, ჩემთვის არბიტრაჟის გადაწყვეტილება არც ვლი და არც იქი და არც იქით. კითხლების მნიშვნელობას ასე ვიტყვით, იმიტომ ეს კითხვები ეხება ჩვენი ქვეყნის, ამ ქვეყნის, ამ სახელმწიფოს, ჩვენ სამშობლოს პოლიტიკურ ისტორიას და მათ შორის ათობით ათას ადამიანს რა აქვს დღეს სამუშაო ადგილები შექმნილი, აი მაგას ეხება მათ შორის. ამიტომ ჩვენი მიზანი ძალიან მშვიდად ყოველგვარ როგორც ვთქვათ, ყოველგვარი რაღაცა ემოციის და ყოველგვარი რაღაცა როგორც ვთქვათ, ისეთი ირაციონალური აფექტის გაშ ჩვენი მიზანია ძალიან წყნარად, ძალიან მშვიდად ურევანშოთ ხელისუფლების შეცვლა, რუსეთის მსახური ხელისუფლების დასრულება და ისეთი საქართველოს შექმნა, ისეთი ხელისუფლების შექმნა, რომელიც იქნება ქართველების სამსახურში, საქართველოს სამსახურში და ძლიერი საქართველოს სამსახურში. და ჩვენ ამას გავაკეთებთ, აი კვლევა, რომელიც თქვენი არქის მეშვეობით გავიდა, ამის ძალიან კარგი დასტური არის, თუ რამდენად შემოგჭება ქართული ოცნება ჯამში საქართველოს ოპოზიციას. ეს არის რეალობა, რომელსაც მე საბოლოო შეხედულებში ვაკვლევ. ამ კვლევამ ზედმეტი თავდაჯერების საფუძველი ხომ არ მისცა ოპოზიციას, ამას რისკად ხედავთ თუ არა? თუნდაც ამიტომ ხომ არ შეჩერდა შესაძლოა? არა, ჩვენ აღჩერდებით, ჩვენ აღჩერდებით 13% კარგია, რა თქმა უნდა. ისეთი სუყე შედეგია, მაგრამ არაფერი არ არის საბოლოო ჯამში. ჩვენ ვმუშაობთ გაურმაგებლად, გაურმაგებელი შედეგისთვის, იმიტომ ჩვენ ვიცით, ჩვენ ხო რაღაცა შედეგებისთვის და სკამებისთვის და ამ რაღაცა პროცენტებით კომისიის არ ვართ, ხო? ჩვენ ვართ იმის, რომ ქვეყანა მართოთ. ჩვენ ამაზე ნაკლები არაფერი არც გაგვახარებს, არც მოგვეწონება, ამიტომ ჩვენ ვემზადებით იმისთვის, რომ ეს ქვეყანა მართოთ, შვიდათ, წყნარად, კომპეტენტურად და ნამდვილი მშვიდობა კეთილდღეობა და განვითარება შევქრა ჩვენს ქვეყანაში და ამას გავაკეთებთ თავისი ათობით ათასი სამუშაო ადგილი, რომელიც სამწუხაროდ ხელმეწერია დაგვაკარგინეს ჩამში 200,000, მაგრამ არ აღშავს. გრიგოლ გეგელია ლელო საქართველოსთვის წარმომადგენელი იყო ჩვენი სტუმარი, იმასთან საუბრობდით ანაკლის პორტის კონტექსტზე.